Princesa Diana საკამდე უცნობი ფოტოები აუქციონზე გამოაქვს. Შავთეთრი ფოტო, რომელიც საკამდე საზოგადოებას არ უნახავს, თვის ბოლოს ამერიკის შეერთებულ შტატებში აუქციონზე გაიყიდება. Ფოტოწლების განმავლობაში კარენის პირად არქივში ინახებოდა. Ის გადაღებულია ლედი დისა და პრინცი ჩარლზის ნიშნობის ოფიციალურად გამოცხადებიდან ორ დღეში. Გასაყიდად გამოიტანეს სხვა უიშვიათეს ნივთებსაც, მათ შორის ალბერტ აინშტაინის ფოტოს მისივე ავტოგრაფით.